2010 2000 11 წლები ფიტოპათოლოგიის ინსტიტუტის თანამშრომლები მაქობულეთისა და ხოლოსაცდენ ნაგოთებზე და ფიქსირეს კარტოფილის ტუბერებზე კიბოს კლინიკური ნიშნების არსებობა. დაახლოებით 5 წლის შემდგომ კარტოფილის კიბოს არსებობა აჯარაში დადასტურებული იქნა ოფიციალური სტრუქტურების მიერაც. სამწუხაროდ არ არის დადგენილი შტამი. მეთუმეტეს რომ დღეისათვის ცნობილია კიბოს 22 შტამი. მის წინააღმდეგ ბრძოლაში კი აუცილებელია კონკრეტული შტამის მითითება. ზოგიერთი მათგანი საკმაოდ მავნებელია. უფრო ადრე 1996-1997 წლებში ეს დაავადება აღმოჩენილი იქნა სვანეთში, ქიარ კავკასიის პროექტის თანამშრომლების მიერ. 2002 წელს ამ დაავადების კლინიკური ნიშნები შემჩნეული იქნა თიანეთის რაიონის ერწოს საცდელ ნაკვეთებზე. საპროექტო ბიუროს ხელმძღვანელმა დოქტორმა ეკეჰარტ კლემენსმა ეს ნიმუში გააგზავნეს გერმანიაში დაავადების გენეტიკური კვლევის ჩასატარებლად შტამის იდენტიფიცირებისათვის. ლაბორატორიამ დაადასტურა კარტოფილის ტუბერებზე კარტოფილის კიბოს შტამ 1-ის არსებობა. ამის შემდგომ გერმანიიდან ჩამოტანილი იქნა კარტოფილის ჯიშები, რომლებსაც ჰქონდათ იმუნიტეტი ადგილზე აღმოჩენილი შტამის შტამი 1-ის მიმართ და ნარგაობებში დაავადების კლინიკური ნიშნები ერწოს ტერიტორიაზე წარმოებულ ტუბერებზე უკვე აღარ აღმოჩენილა. უნდა აღინიშნოს, რომ კარტოფილის კიბო ეს არის დაავადება, რომელსაც თითქმის მთელი მოსავლის განადგურება შეუძლია. ასევე ათეული წლების განმავლობაში ნიადაგის დასემიანებაც. სამხრეთ ამერიკის ანდების ეს საკმაოდ საშიში აბორიგენი 19 საუკუნეში ჯერ ავსტრო-უნგრეთის ტერიტორიაზე გავრცელდა, შემდგომ კი იგი კარტოფილის მწარმოებელ 45 ქვეყანაში აღირიცხა. მათ შორის არის საქართველოც. დაავადების აღმძვრელი ერთუჯრედიანი პარაზიტი სოკო სიმხიტრიუმ ენდობიოტიკუმი. მისი ვეგეტაციური სხეული არის პლაზმოდიუმი, პროტოპლაზმის შიშველი რგოლი. მას არ გააჩნია არც საკუთარი გარსი და არც საკუთარი ფორმა. ეკუთვნის უმდაბლეს სოკოებს, რომლის მთელი განვითარებაც მიმდინარეობს იმ სხეულში, რომელშიც პარაზიტობს. კარტოფილის კიბო არ წარმოქმნის მიცელიუმს, არამედ წარმოქმნის ზოოსპორანგიუმებს, ციშტას, და თითოეულ მათგანში 200-დან 300-მდე ზოოსპორაა. ეს ზოოსპორები აინფიცირებენ ახალად წარმოქმნილ ახალგაზრდა ტუბერებს. ნიადაგში ზოოსპორებს, ციშტას, შეუძლია გადაიტანოს საკმაოდ მკაცრი არახელსაყრელი პირობები და შეინარჩუნოს სიცოცხლის უნარიანობა 30 წლის განმავლობაში. ტუბერებში მიმდინარეობს კიბოს სოვილების გაძლიერებული ზრდა და შედეგად უკვე კიბოს სიმსივნის წარმოქმნა. როგორც უკვე აღნიშნეთ, ამ დაავადების ძლიერმა გავრცელებამ შეიძლება გამოიწვიოს მოსავლის მთლიანი დაკარგვა. კარტოფილის კიბო ბუნებრივ პირობებში ვრცელდება ძალიან ნელა, ხოლო სარგავი მასალის შეტანით სწრაფად. გროვდება ნიადაგში და 2-3 წელიწადში იძლევა დასენიანების მაღალ პროცენტს. განსაკუთრებით ძარალიანია კარტოფილის კიბო ისეთ ინდივიდუალურ ნაკვეთებში, სადაც არ არის თესბრუნვა. კიბო თიავადდება კარტოფილის ყველა ორგანო ფესვების გარდა. წარმოქმნილი კორძები ჯერ პატარებია, შემდგომ კი მთლიანად ფარავს კვებავ ტუბერს. ახალგაზრდა კორძები თეთრი ფერისაა და ყვავილოვანი კომბოსტოს ყვავილებს მოგვაგონებს. დროთა განმავლობაში კორძები ფერს იცვლიან და შავდებიან, რაც მიგვანიშნებს იმაზე, რომ უკვე დაწყებულია ტუბერის ქსოვილის დაშლა. ამ დროს კორძიც წვება და ტუბერი მთლიანად ფუჭდება. ანალოგიური კორძები შესაძლებელია წარმოიქმნას მიწის ზედა ორგანოებზე გარდა ყვავილისა. კარტოფილის კიბოს კერების დროული გამოვლენის, ლოკალიზაციისა და ლიკვიდაციის მიზნით საჭიროა გამოვიყენოთ ბრძოლის კომპლექსური ღონისძიებები. ეს ღონისძიებები გულისხმობენ დაავადების იდენტიფიცირებას, საკარანტინო, აგროტექნიკურ და ქიმიურ მეთოდებს. პირველ რიგში დადგენილი უნდა იქნას, თუ კიბოს რომელ შტამს უნდა ვებრძოლოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში შედეგს ვერ მივიღებთ,
და საკმაოდ ბევრი ფული, დრო და ენერგია გაიფლანგება უშედეგოდ. საკარანტინო ღონისძიებების დაგეგმა და განხორციელება, რისთვისაც აუცილებელია საკარანტინო ფიტოსანიტარული ზონის დადგენა და შესაბამისად მდგომარეობისა საგანგებო ფიტოსანიტარული რეჟიმის შემოღება. კარანტინის დროს დასინიანებული ტერიტორიიდან იკრძალება კარტოფილის, ტუბერების, ბოლქვების, ძირხვენების და ასე შემდგომ გატანა. ხელოვნებაში უნდა იქნეს მიღებული, რომ კიბოს მატარებელი კარგად უძლებს ყინვას, სიცხეს, არ გადამუშავდება ცხოველის საჭმლის მომნელებელ სისტემაში. ამის გამო ასევე აკრძალულია დასინიანებული ტერიტორიებიდან ნაკელის გამოტანა და მისი გამოყენება სხვა ნაკვეთებში. იკრძალება კიბოს დადგენილი შტამების მიმართ არაგამძლე კარტოფილის ჯიშების წარმოება. ასეთ კერებში მოყვანილი კარტოფილი არ შეიძლება გამოყენებული იქნეს სათესლედ. ასევე არ შეიძლება დაავადებული კარტოფილის გამოყენება სასურსათოდ და ცხოველთა გამოსაკვებად. ასევე გულისხმობს თესბრუნვას, ისეთი სათოხნი და პარკოსანი კულტურების თესვას, რომლებიც კიბოთი არ ავადდება. არ შეიძლება ასეთ ადგილებში მრავალწლიანი საკვები ბალახების თესვა. დასინიანებული კერების ქიმიური მეთოდით დამუშავების შემდგომ მიწას ასვენებენ, ან თესავენ ჭვალს, ქერს, ბარდას, სიმინდს, შემდეგ რგავენ კიდრს, კომბოსტოს, ლობიოს, მხოლოდ მეოთხე წელს შეიძლება დაირგას კიბოს დადგენილი შტამის მიმართ გამძლე კარტოფილის ჯიში, ისიც გამოცდილი სპეციალისტის კონტროლის ქვეშ. მოსავლის აღების შემდგომ სასურველია დაავადებული მცენარეების დაწვა.